2022 წლის წინასააღდგომო პერიოდთან შედარებით წელს პასკაზე ფასი 5-დან 10%-ამდე მომატებულია. ბიზნესის განმარტებით ეს იმპორტირებული ნედლეულის გაძვირებამ გამოიწვია. ისეთი იმპორტირებული ნედლეულის მაგალითად როგორიც არის ფქვილი, შაქარი, კარაქი და ზეთი. გაძვირებულია შესაფუთ მასალებზე ფასებიც. კომპანიაში ამბობენ, რომ აღდგომის კვირაში ფასის მატება აღარ მოხდება და ამჟამინდელი ღირებულება საბოლოოა. საკონდიტრო საწარმო სანდომის მარკეტინგის ხელმძღვანელი თეკლა თალაკვაძე აღნიშნავს, რომ პროდუქტი 5%-ით არის გაძვირებული. სანდომის 800 გრამიანი პასკის ღირებულება წელს 12 ლარს შეადგენს, ხოლო 550 გრამიანის ფასი 9 ლარი იქნება. კომპანიაში ამბობენ, რომ პასკაზე ფასის ზრდის მიუხედავად გასულ წელთან შედარებით მოთხოვნა გაზრდილია. ჩავშანდელთან შედარებით წარმატება კიდევ უფრო გაზრდილია წელს, ეს ბუნებრივია, მოთხოვნით არის გამოწვეული. უმნიშვნელოდ შეიცვალა, გაიზარდა ცოტა ფასი, თუმცა შევეცადეთ, რომ ეს მინიმალური ყოფილიყო, დაახლოებით 5%-ამდე, რაც ბუნებრივია გამოიწვია ნედლეულზე ფასების ზრდამ. მაგრამ არჩევანი წელს კიდევ უფრო მრავალფეროვანია, როგორც სასაჩუქრე, ასევე სხვადასხვა გრამაჟის სპასკები, როგორც ჩოკოლადიანი, ასევე ჩვეულებრივი, სხვადასხვა შეფუთვაში და მომხმარებელი ნამდვილად შეძლებს, რომ არჩევანი გააკეთოს. ბუკი ბეიქერის მენეჯერი BMG-სთან აღნიშნავს, რომ მოთხოვნა მაღალია და წარმადობაც შესაბამისად გაზრდილია. ბუკი ბეიქერში აღდგომას ორი ზომის პასკით ხვდებიან, რომლის ღირებულებაც 24 ლარიდან იწყება. Cookie Baker-ი პასკების სეზონში ხდება ორი ზომის პასკით, გვექნება კილოგრამიანი პასკები და გვექნება 700 გრამიანი პასკები. კილოგრამიანის ფასი იქნება 33 ლარი, ხოლო 700 გრამიანის ფასი გვექნება 24 ლარი. შაშანაც იგივე ფასები იყო, მოცადეთ რომ იგივე ფასები შეგვენარჩუნებინა და ეხა წელს მოცადეთ რომ უფრო გემრიელი და უფრო მაღალი ხარისხი შემოგვეთავაზებინა მომხმარებლებისათვის. რაც შეეხება კვერცხის ფასს, გასულ წელს ქვეყანამ 648.9 მილიონი ცალი კვერცხი აწარმოა. ეს რიცხვი 2021 წელთან შედარებით 0.9%-ით ნაკლებია. წლის ბოლოსთვის მეოთხე კვარტალში კვერცხის წარმოება 156.2 მილიონი ცალი იყო, რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე 4.5%-ით ნაკლებია. კვერცხის მწარმოებელ კომპანია კუმისში ამბობენ, რომ პროდუქტზე 2022 წლის დეკემბერში 6%-ით მომატებული ფასები დახლებზე იანვარში აისახა. როგორც BMG-ს კუმისის მეფრინველეობის ფაბრიკის დირექტორმა გოგიტა მაისურაძემ განუცხადა, სააღდგომოდ კვერცხის ფასი იგივე ნიშნულზე შენარჩუნდება. სააღდგომოდ მომხმარებელი უნდა ელოდოს იგივე ფას და შესაძლებელია შედარებით ნაკლებსაც, იმიტომ რომ რაღაც სააღდგომო სააქციო ღონისძიებებიც გვაქვს დაგეგმილი. ახლა რანაირი და როგორი იქნება ამას, ახლა ამჟამად ასე ვთქვა დახვეწის იმაშია, რა ქვია, რეჟიმში. რაც შეეხება თვითონ ფას, ერთაზრუნად შემიძლია ვთქვა, რომ კვეცხი ფას არ გაიზრდება სააღდგომო პერიოდში. თვითონ რესურსებს რაც შეეხება, მინდა აღნიშნო, რომ ძალიან ისე მონდომებით შეიძლება ითქვას ემზადებით აღდგომო პერიოდისთვის. ჩვენი არსებული რესურსებით სრულად დავაკმაყოფილებთ მომხმარებლების მოთხოვნას და შემიძლია ასე ვთქვათ, გადაჭრით გითხრათ, რომ არანაირ დეფიციტი, არანაირი პრობლემები მიწოდების კუთხით, ლოჯისტიკის კუთხით და რაოდენობის კუთხით არანაირად არ წარმოიშვება. ყველანაირად მზად ვართ ჩვენი რესურსებითა და ვიტყვიან დალაგებული პოლიტიკით. საქსტატის მიერ გამოქვეყნებული თებერვლისთვის ინფლაციის მაჩვენებლების მიხედვით გასულითვის განმავლობაში ქვეყანაში წლიური ინფლაციის დონემ 8.1%-ი შეადგინა, რაც იანვარში არსებულ ინფლაციასთან შედარებით 1.3%-ული პუნქტით ნაკლებია. წლიური ინფლაციის ფორმირებაზე მთავარი გავლენა მაინც სურსათის ფასების მატება მიქონია, რაც წლიურ ჭრილში 14%-ით არის გაძვირებული.